იცი ვინ ვარ? ქართული ვაშლი, მზეში გაზრდილი და სიყვარულით მოვლილი. ქართული მიწა მაძლევს ძალას. ქართული მზე მე სიტკბოს. და ახლა ერთი პატარა ლექსიც უნდა გითხრათ. მე პატარა ქართველი ვარ. კავკასიის მთების შვილი. და განცხრომით სხვაგან ყოფნას მირჩევნია აქ სიკვდილი. ქართლ, კახეთი, იმერეთი, გურია და სამეგრელო. ყველა ჩემი სამშობლოა. საყვარელი საქართველო. ახლა მე წავედი. თქვენ კი ბევრი გული და საქართველოს დროშა დამიტოვეთ კომენტარებში. ასევე გვერდის გამოწერაც არ დაგავიწყდეთ. წინ კიდევ ბევრი საინტერესო ვიდეო გელოდებათ. თქვენ კიდევ აქ ხართ? ხო, მეც ძალიან მიყვარხართ.